აი ლევანის დაუჯდა ნანოზე. ნანოზე რო, გამნახევარი ჯოხი. აუ, ჩემი რამხელარი აქედანია ჩანს და. ეს იქნებ 4-იანი ალბათ. ეს რითი უნდა მოიყვანოტო? არ ვიცი. ხო, შეიძლება. ა? ნუ სამი მაინც იქნება. არ ვიცი, ჩემი მობილურის მეხსიერება თუ ეყოფა. აძალამედგა. არა, ეხლა იგრძნო და ნახე, ჩემი ვაფშე იმინა. აუ, ხეში არ შეძლებს უკვე. რა თქონდა რო? ეს რა მინდა და რა? აბა გრუპი ჯოხი მოიცავე ხო? და და აღარ ხარ. აგე, მოდის ტრამვაისავე. ამის დამღლელი გორე ხო? ბიჭო, ბადით მაინც იქნებ. არა, დაიღალა ლეო. კი, კი. დაიღალა, დაიღალა აშკარა. ჩა, ასე ნეტად იმაზე თევზი გახელა. ბიჭო, თევს ბოლოს წყალშიც ჩავყო. აი. თქო მოვიდა შეიძლება. თქო შენც ჩაუგდე მაგასაც აიღეს. არა, ნუ გრამნახევარი ხა ის არის, რა მაზოხიზმია ამაზე. ჩემი კამერა ჩართული. არა, იყოს ამ დღე და просто ამას ბოლოს წყალში ჩავდებ რა. ადიბია ხო? გუამოვიღე. მეტი ჰაერი ვაყლაპო. რა, მე მგონი დაიღალა. არა, გასო, პროსტა მაიმუნებს. ماشي მაიმუნებს. თუ შემომატე ხარ, გადაიღე და იყავი. ნანოვანი. არა, ზერო, ბიჭო. ზერო. აა, დაიღალა. დაიღალა. მალარო, მალაპიც. ხელია შეგიშა. არა, რა დაიღალა ჩემი. პარაოს. პაუზაზე უნდა ჩავრთო, თორე. აა, გაუშვის. ა? ჩავრთე ისე ვთქვი. ავანტიურა. ჯორისკები. აქეთ ხოტი, აქეთ. ემიჭო, მე არ გამომედო, სტიმული ხარ და არა. ავი, ღო, ის ასე და შენ შეხნა მოიყვანე. დაიღალა, დაიღალა. ორა. გამოვიყვანე. უკლავნი, რა. აი, გამოიყვანე. გამოყავ. გადი.